ირაკლი, მოეთრია. დაბლა ჩადი და ფული ჩამირიცხე. ფული ჩარიცხე? კი, ჩავრიცხე დედა. ქვით არის სად არის? SMS ქვით არის მოგივა. რა SMS ქვით არის ბიჭო, ჭკუიდან არ ამჭრა, არ გადამწიო. დედა მოიცადე დამშვიდი ერთი წუთი. ჩემი ფული სად წაიღე? ჩემი ფული სად არის? ეგენი ძალიან ჭკვიანი ხალხი არიან და SMS ქვითარზე გადავიდნენ. იცი რატო? ხალხი ქვითარს რო აიღებდა იქვე ყრიდა და გარემოს აგვინძურებდა. ჩემი ფული დროზე დააბრუნე, სად წავიდა ბიჭო, ჩემი ფული სად წაიღე? დედა, მესიჯად მოგივა თქო, უფრო კომფორტული არ არის ადამიანო? ჩემ მე სულელი ხვარგოლი ვარ ბიჭო, ჭკუიდან არ გადამიყვანო, იცი რას გიზამ? ხელს რომ მოკიდებ. უი. და მოიცე შენ რა ჩემი გალახვა გინდოდა? არა დედა, რაც ემას ვაპირებდი. აბა ეგ ქამარი რატო გიჭირავს? ქამარი? არა დედა, ეს მამაშენისთვის მიჭირავს. ვაჟბატონო, შენ რო ერთი თვის უკან დალიე, გონია დამავიწყდა? ის უნდა მორჩე, დალია. ჩემი ჩემთან რაღა გინდა ქალო?.